გამარჯობა, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. გადაცემას გაუწყობთ ჩვენ ივანე ბაკურაძე და მე მარიამ ტაკიძე. მოგესალმებით, დღეს გადაცემაში ორ ძირითად ჰეშთეგს მიმოვიხილავთ. მიმდინარე პოლიტიკურ ვითარებაზე ინტერვიუ პოლიტოლოგთან პატა ზაქარიაშვილთან ჩავწერეთ. საქართველოს სახალხო დამცველის მოადგილე გიორგი ბურჯანაძე კი სკაიპით შემოგვერთება და მოგვიყვება თუ რა დარღვევები და ხარვეზებია სახალხო დამცველის აპარატისთვის შესამჩნევი მიხეილ სააკაშვილის საქმესთან დაკავშირებით. გადაცემის მესამე ნაწილში კი ვნახავთ ინტერვიუს იმუნიზაციის ტექნიკურ მრჩეველთა ეროვნული ჯგუფის ხელმძღვანელ ივანე ჩხაიძესთან ინტერვიუ COVID პანდემიის მართვას, ვაქცინაციის პროცესსა და მწვანე პასპორტების ინიცირებას შეეხება. აქვე გეტყვით, რომ გადაცემისთვის თვალყურის მიდევნება და თქვენი მოსაზრებების გაზიარება შეგიძლიათ ჰეშთეგის Facebook გვერდზე. ახლა კი გადავიდეთ ივანე პირველ თემაზე. გადავიდეთ პირველ თემაზე. უკვე 42 დღე გავიდა მას შემდეგ, რაც საქართველოს მესამე პრეზიდენტი პატიმრობაში იმყოფება და შიმშილობს. ის ჯერ რუსთავის მ-12 პენტენციურ დაწესებულებაში მოათავსეს, 8 ნოემბერს კი გლდანის ბრალდებულთა და მრჯავდებულთა მ-18 სამკურნალო დაწესებულებაში. ისე გადაიყვანეს, რომ ამის შესახებ არც ექს-პრეზიდენტის ოჯახის წევრებმა იცოდნენ და არც ადვოკატებმა. თავად სააკაშვილის განცხადებით კი ის გლდანის სამკურნალო დაწესებულებაში მოტყუებით საკუთარი ნების საწინააღმდეგოდ გადაიყვანეს. ყოფილი პრეზიდენტის გადაყვანის გადაწყვეტილება პენიტენციურმა სამსახურმა მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების პრევენციისა და მომატებული საფრთხეებიდან გამომდინარე ახსნა. აღსანიშნავია, რომ სპეციალურად შეკრებილი კონსილიუმის დასკვნით სააკაშვილის მკურნალობა უნდა გაგრძელებულიყო შერეულ მრავალ პროფილურ სამედიცინო დაწესებულებაში. ასევე სახალხო დამცველმა 24 ოქტომბერს მ-18 სამკურნალო დაწესებულება მოინახულა მზადყოფნის ხარისხის შეამოწმა და მოშიმშილე პატიმრის გადაყვანა ამ დაწესებულებაში მართებულად არ მიიჩნია. საქართველოს სახალხო დამცველის მოადგილე გიორგი ბურჯანაძე შემოგვერთება თემაზე სასაუბროთ. მანამ კი უნდა ვთქვათ ისიც, რომ ახლახან კადრების მორიგი ნაწილი გავრცელდა პენიტენციური სამსახურის მხრიდან მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით. გიორგი ბურჯანაძე უნდა შემოგვერთეს პირდაპირ ეთერში. გიორგი, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გადავამოწმებთ ჩვენი ხმა, როგორ გესმით? სამწუხაროდ ჩვენ არ გვესმის გიორგის ხმა, დაველოდებით. მანამდე კი შეგვიძლია გავაჟღეროთ ინფორმაცია, რომელიც დაახლოებით 1 საათის წინ გავრცელდა ყოფილი პრეზიდენტის წერილს გულისხმობთ. მიხეილ სააკაშვილი ამბობს, რომ მზადაა შიმშილობა შეწყვიტოს, ოღონდ იმ პირობით, რომ ის რეაბილიტაციას სამოქალაქო ტიპის სამკურნალო დაწესებულებაში გააგრძელებს. ეს არის ამონარიდი ერთგვარად გავრცელებული წერილისა. სწორედ ამ წერილში ის ასევე შიმშილობის შეწყვეტას მოუწოდებს პარლამენტის წევრს ელენე ხოშტარიას. და ასევე ამ წელს როგორც ნათქვამია ისიც, თუ თქვათ როგორ უნდა მოხდეს და თქვათ რომელ კლინიკაში უნდა გადაიყვანონ ის, და არის თქვათ ვერსიაც იმის შესახებ, რომ ის არ უნდა გადაიყვანონ გორის სამხედრო ჰოსპიტალში, როგორც მან ასევე თქვა. და გიორგი, ჩვენ გვერდება პირდაპირ ეთერში. საღამოშვიდობისა გიორგი, მადლობა რომ ხართ ჰეშთეგის სტუმარი. როგორ გესმით ჩვენ? მოგესალმებით და იმედია ამჯერად მაინც ესმის ჩემი ხმა. უკაცრავად ამ ტექნიკური გაუგებრობისთვის მივესალმებით თქვენს მაყურებელს. გიორგი, ამჯერად გვესმის თქვენი ხმა. მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისთვის და უნდა დავიწყოთ თქვენთან საუბარი აი ბოლო საათის განმავლობაში გავრცელებული ინფორმაციით იმის შესახებ, რომ სააკაშვილი მზადაა შიმშილობა შეწყვიტოს, იმ პირობით თუ კი მას გადაიყვანენ სამოქალაქო ტიპის სამკურნალო დაწესებულებაში. როგორ შეაფასებდით ამ განცხადებას და რა მოლოდინები გაქვთ პირადად თქვენ? მოდით მოლოდინებზე ალბათ გამიჭირდება მრჩელობა. ჩვენ მივესალმებით ყოველთვის ყველა ტიპის შიმშილობის შეწყვეტას, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ადამიანის სიცოცხლის დაცვა, უზრუნველყოფა და ბუნებრივია ნებისმიერი შიმშილობის შეწყვეტა. ამ კუთხით მისასალმებელია და მეტი საშუალება იქნება, რომ ადამიანი გადარჩეს და თავისი მიზნის მიღწევა მას სხვა ალტერნატიული გზებით მოახერხოს და ამ მიმართულებით იბრძოლოს. დიახ, გიორგი, ასევე ჩვენ უნდა გავიხსენოთ ის კადრები, რომელიც გავრცელდა ხო რუსთავის ციხიდან გლდანის სამკურნალო დაწესებულებაში გადაყვანას გულისხმობ მე მიხეილ სააკაშვილის. თვითონ ამ კადრების გავრცელების და ინფორმით რა ფორმითაც ჩვენ ვიხილებთ, როგორ შეაფასებდით, რა შეიძლება ვთქვათ ამ კადრებზე ითქვას თვითონ შინაარსობრივად და ასევე გავრცელების ფაქტზეც?
საახლოდან მცოლმა რამდენიმე წუთის წინ გავრცელა განცხადება აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით. ჩვენთვის სრულიად დაუხსნელია ის მიზეზები, რომელიც წარმოადგინა პენიტენციურმა სამსახურმა და ესე ვთქვათ, ამ შესაძლო მიზეზებით მოხდა დაიგიდით იმ კადრების გავრცელება, სადაც საკმაოდ დამამცირებლად არის წარმოდგენილი საქართველოს მესამე პრეზიდენტი, არაკმშოლობა მის ყოფილ თანამდებობას, ის პიროვნებას. ამ კადრებში საკმაოდ დამამცირებელი არაერთი კადრი იყო ისეთი წარმოდგენილი, რომელთა გავრცელებას არანაირი ლეგიტიმური მიზანი არ ჰქონდა. საუბარი იყო რაღაც თითქოს იმისთვის, რომ ეჩუ გამოერიცხათ, რომ თითქოს არ ჰქონდა ადგილი ძალადობა. საუბარი იყო იმასთან დაკავშირებით თითქოს, რომ არ მოხდა მისი გატარება ისეთ ადგილას, სადაც სხვა პატიმრები იყვნენ. ალბათ ეს კადრები, რომელიც ვნახეთ და რომელიც კომპილაცია სხვადასხვა დროს, ესე ვთქვათ, გადაღებული კადრების, ვერანაირად ვერ გამორიცხავს რაიმე რისკს და ბუნებრივია, თუ კი რაიმე რისკის გამორიცხვა უნდა და მიმართულებით სპეციალურ პენიტენციურ სამსახურს, მას ალტერნატიული გზებითაც ნაკლებ შემცხვდავი საშუალებით შეეძლო ეს გაეკეთებინა. არჩეული იქნა ის ფორმა, რომელიც ვერანაირად ვერ გამართლდება როგორც პირად ცხოვრების უფლებაში ჩარევის პროპორციულ საშუალებად და რომელსაც უბრალოდ ერთი შედეგი ჰქონდა, მხოლოდ პატიმრის დამცირება და მისი პირსების შეურაცხყოფა. აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით ასევე ისაუბრა საქართველოს სახელმწიფო ინსპექტორმაც, რომელმაც ამ მიმართულებითაც საკმაოდ კრიტიკული განცხადება გაავრცელა და შეგახსენებთ, რომ ის არის საქართველოში პერსონალური მონაცემების დაცვაზე ზედამხედველი სახელმწიფო აღმასრულებელი ორგანო. გიორგი, ბოლო დღეების განმავლობაში საპროტესტო აქციები მიმდინარეობს სწორედ სააკაშვილის მრავალპროფილურ კლინიკაში გადაყვანის მოთხოვნით. შეიძლება თუ არა იმაზე საუბარი, რომ დაანონსებული საპროტესტო აქციების წინ მესამე პრეზიდენტი ერთ შემთხვევაში, მაგალითად, გადაიყვანეს კლდანის სამკურნალო დაწესებულებაში, თან ისე, რომ დაახლოებით ერთი საათის განმავლობაში ამის შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდებოდა, მეორე შემთხვევაში კი კადრების გამოქვეყნება ახლდა საპროტესტო აქციას წინ. შესაძლოა თუ არა ერთგვარ კავშირზე, კანონზომიერებაზე ვიმსჯელოთ და რატომ იქცევა ხელისუფლება ამგვარად? მიუხედავად იმისა, რომ ალბათ მიხეილ სააკაშვილის საქმის პოლიტიკისგან დისტანცირება ძალიან რთულია, ჩვენი ვიწრო მანდატი გვაქვს ამ საქმეში, რაც გულისხმობს, ასე ვთქვათ, ადამიანის უფლების სფეროს შეფასებას. ნებადა მიბოძეთ, რომ ამ მიმართულებით ეს შეფასების სიღრმეებში არ შევიდეთ, რომ მხოლოდ იმ ნაწილს შევაფასებთ და იმ ნაწილზე გვექნება კომენტირება, სადაც ხედავთ, რომ ადამიანის უფლებების აქვს დარღვევა კადრების გავრცელების კუთხით. დაუშვათ, ჩვენ ყველა ამ დეტალს დეტალურად ვსწავლობთ, თუ აკვირდებით საჭიროების შემთხვევაში გამოვითხოვთ დამატებით ინფორმაციებსაც, თუ ბუნებრივია პოლიტიკური მოტივი გამოიკვეთება რამე უფლების შესკუთვისას ამის შესახებ ვისაუბრებ, მაგრამ ამ ეტაპისთვის ავდების შეფასება ჯერ რა თქმა უნდა ბუნებრივია არ გვაქვს. ეს შეიძლება სხვადასხვა მიმართულებით განვითარდეს ამ მიმართულებით მსჯელობა, მაგრამ ჩვენ ამ ეტაპზე მხოლოდ ადამიანის უფლების ჭრილში უყურებთ ამ საკითხს და მხოლოდ იმ საკითხებს ვაფასებთ, სადაც ხედავთ, რომ კაფიო დარღვევა არის ან პირიქით არ არის დარღვევა. დიახ, გიორგი, ასევე დიახ, ჩვენ როცა საუბრობთ ადამიანის უფლებებზე, სტრასბურგის სასამართლომ სააკაშვილის საქმეზე დროებითი ღონისძიების შესახებ გადაწყვეტილებაც გამოაგზავნა. თქვათ, ამ გადაწყვეტილებას სხვადასხვა ინტერპრეტირება ჰქონდა, სხვადასხვა ტელევიზიაში სხვადასხვა მოსაზრებებით ვიხილეთ. ჩვენ ასევე სოციალურ ქსელში სახალხო დამცველი სწორედ ადამიანის უფლების ჭრილში ამ გავრცელებულ თქვათ გადაწყვეტილებას როგორ აფასებს, რა ვიხილეთ რეალურად ამ გადაწყვეტილებაში? აი, ძალიან მოკლედ თქვენი პოზიციის შესახებ რო გვითხრათ. დღეს არერთ შეფასება გავრცელდა, ძალიან კარგი შეფასება ქონდა ქალბატონ თამთა მიქელაძეს, ასევე გავრცელდა უფლების საქართველოს ძალიან კარგი და კომპეტენტური შეფასება, ასევე გავრცელდა შეფასება, რომელიც გავრცელა ადამიანის უფლებთა ევროპული სასამართლოს ყოფილმა მოსამართლემ ქალბატონ ნონო წოწორიამ. ყველა ამ შემთხვევებში ხაზი გაესვა იმას, რომ რა თქმა უნდა, ესე ვთქვათ, აქ რო თითქოს საქმე არ იქნა მიღებული ან დროებითი ღონისძიება არ იქნა გამოყენებული, ესეთი მსჯელობა არ არის. სასამართლომ ერთი მხრივ მკაცრად მოუწოდა მიხეილ სააკაშვილს, რომ მან შეეწყვიტა შიმშილობა, მეორე მხრივ სახელმწიფოს დაავალა, რომ ჯეროვანი სათანადო მკურნალობა და უფლებრივი უზრუნველყოფა განეხორციელებინა მის საქმეში, მათ შორის უსაფრთხოების უზრუნველყოფის თვალსაზრისით. ეს არის ის ჩანაწერი, რომელიც გამოქვეყნებულ ტექსტში არის, იუსტიციის მინისტრმა გამოაქვეყნა თვითონ ეს ტექსტი და გავრცელდა მედიაშიც.
და ამ დანაწერში ესეთი ორფრივი, ესე ვთქვათ, ერთ შემთხვევაში განცხადებლის მიმართ მოწოდება არის, სახელმწიფო მხრიდან მიმართ კი ვალდებულება არის ხაზგასმული 24 ნოემბრამდე, რაც არის დაახლოებით ორკვირიანი პერიოდი გუშინდელი გადაწყვეტილებიდან, მხარეებმა უნდა წარადგინონ დამატებითი მოსაზრებები და დამატებითი მოსაზრებების წარდგენის შემდგომ თუ სასამართლო გადაწყვეტს, რომ გარკვეული კონკრეტული ზოგადი ღონისძიება, უნდა იქნას გადადგმული, ესე ვთქვათ, ის დამატებით გამოიყენებს შემდგომ ამ ღონისძიებებს 24 ნოემბერს მასალების წარდგენის შემდგომ. გიორგი, შიმშილობის თემას თუ გავაგრძელებთ კონკრეტულად, უკვე ერთ კვირაზე მეტია, ასევე შიმშილობს ელენე ხოშტარია, 42 დღეა, რაც შიმშილობს მიხეილ სააკაშვილი. ამ დღეების განმავლობაში ჩვენ გვესმის ცინიკური დამოკიდებულება კონკრეტულად შიმშილობის აქტთან დაკავშირებით, მაშინ როდესაც ეს არის პროტესტის უკიდურესი და უწვევესი ფორმა. კონკრეტულად საინტერესოა სახალხო დამცველის აპარატს, რა სახის კომუნიკაცია ჰქონდა ელენე ხოშტარიასთან ბოლო დღეების განმავლობაში და ზოგადად მსგავსი ცინიკური დამოკიდებულება რა მდგომარეობაში აყენებს მოშიმშილეს? ჩვენ გალბატონ ელენას ორჯერ შევხვდით, იქიდან გამომდინარე, რომ მისი შიმშილობის საკითხი ეხება მიხეილ სააკაშვილის სამოქალაქო კლინიკაში გადაყვანას და ჩვენ ამ საკითხს სწავლობთ. ბუნებრივია, ამ კუთხით მას ჰქონდა ინტერესი და სურვილი, შევხვდით, დავალაპარაკეთ, მივაწოდეთ დამატებით ინფორმაცია ჩვენ ხელთ არსებული, რომლის გაზიარება ჩაგვეძლო და მოისმინეთ მის ჯანმრთელობის შესახებ მდგომარეობა. რა თქმა უნდა, ის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თავს გაუთხილდეს, იყოს ჯანმრთელად და არ გაუარესდეს, რაც თავია ჯანმრთელობა, და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მან გარკვეულ გადასხმებზე, რომელიც მის სიცოცხლესთვის აუცილებელი იყო, ესე ვთქვათ, გუშინ ასეთი გადასხმა მიიღო და ძალიან მნიშვნელოვანია, ყველაველოდებით იმას, რომ მის ჯანმრთელობას საფრთხე არ შეექმნება. რაც შეეხება, ასე ვთქვათ, თქვენ ახსენეთ, რომ გარკვეული ქილიკი დააგდებული დამოკიდებულება იყო შიმშილობის ფაქტების მიმართ. ჩვენ ამ საკითხზე პატიმრის მიმართ ჰქონდა განცხადება გაკეთებული, როცა სახელმწიფოს მმართველობის ქვეშ, სახელმწიფოს იურისდიქციის და ეფექტური კონტროლის ქვეშ არის კონკრეტული პატიმარი და ეს პატიმარი შიმშილობს, მასთან მიმართებით სახელმწიფოს აქვს ვალდებულება, რომ უზრუნველყოს ეფექტური ჯანდაცვის უფლების რეალიზება. სახელმწიფომ უნდა უზრუნველყოს, რომ მას აქვს სათანადო შესაძლებლობა მიიღოს შესაბამისი სამედიცინო კურნალობა. ანუ სხვა სიტყვებით, ის პასუხისმგებელია პატიმრის ჯანმრთელობაზე. როდესაც სახელმწიფო თავისი განცხადებებით პატიმარს უფრო და უფრო უბიძგებს იმაზე, რომ ის უფრო მკაცრი შიმშილობის ფორმაზე გადავიდეს და უფრო მეტად დაიზიანოს მისი ჯანმრთელობა, ეს შეიძლება შეფასდეს როგორც სახელმწიფოს მიერ მისი ვალდებულების შეუსრულებლობა ჯეროვნად მართოს, ასე ვთქვათ, შიმშილობის პროცესში პირის ჯანმრთელობაზე ზედამხედველობა. ახლა გიორგი, ბოლო პერიოდში ჩვენ რასაც ვაკურდები, ძალიან ხშირია ხელისუფლების მხრიდან სახალხო დამცველის ინსტიტუტზე შეტევის მცდელობა. მე გულისხმობ თქვა კომენტარებს, ერთგვარ გალაშქრებებს, ბოლო თქვა მე რაც მახსენდება ირაკლი კობახიძის განცხადება იყო თითქოს და თქვა სახალხო დამცველს და ზოგად აპარატს, ვინც რა თქმა უნდა ნაციონალური მოძრაობის გაგზელებათაც კი მიიჩნევდა და იყო რაღაც კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიასთან აფილირების საკითხებზეც საუბრობდნენ ხელისუფლების წარმომადგენლები. საინტერესოა თქვა ასეთი ტიპის შეტევებზე და ესეთი ტიპის დამოკიდებულებაზე თქვენ რა პოზიცია გაქვთ და ასევე როგორ აისახება სწორედ ხელისუფლების მსგავსი დამოკიდებულება დამოუკიდებელ ინსტიტუციაზე? რას ნაწილში ვთქვათ ეს შეუქმნის საფრთხეს იმ პროცესსაც, რასაც დემოკრატიზაცია ქვია ჩვენი სახელმწიფოს? მადლობა ამ კითხვისთვის. დასაწყისშივე მინდა თქვა, რომ ბუნებრივია ესეთი განცხადებები არც მათ ეხმარება მათ პოლიტიკურ საქმიანობაში და ბუნებრივია არც ქვეყნის დემოკრატიული ინსტიტუტების მშენებლობაში, ესე ვთქვათ, წინ გადადგმული ნაბიჯია. საქართველოს სახელმწიფოს აპარატს ჩემთან გასახარად ძალიან ბევრი სანდო და დამოუკიდებელი საერთაშორისო შეფასება აქვს, სადაც ის ძალიან კარგ შეფასებას იმსახურებს, როგორც საერთაშორისო პარტნიორებისგან, ისევე საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან. არაერთი განცხადება კეთდება აღნიშნულთან დაკავშირებით. რამდენიმე დღეს წინ სახელმწიფო დეპარტამენტმა განცხადება გააკეთა, სადაც პირდაპირ მიუთითა ჩვენ განცხადებაზე, რაც მიანიშნებს იმაზე, რომ უნებრივია ჩვენ სანდო საერთაშორისო პარტნიორი ვართ და ამას ადასტურებს, რომ ჩვენი მიდგომა ყოველთვის შესაბამის სამართლებრივ სტანდარტებს და მეთოდოლოგიას ეფუძნება.
ჩეხები იმ განცხადებებს, რომლებიც კეთდება ჩვენ შესაძლო პოლიტიკურ აფილაციასთან დაკავშირებით, აი ვიმე რომ წერდეს რაიმე სისულელე და წიგს, აი წიგს როგორ ყოს სისულელე, ბუნებრივია ყველა ამ განცხადებას რა თქმა უნდა იქ შევიტანდი, როდესაც საქართველოს ახალგაზრდობის არჩევა ხდებოდა. საქართველოს პარლამენტში არაერთხელ გაესვა ხაზი თავის დროზე მის მიუკერძოებლობას, ობიექტურობას, პროფესიონალიზმს და ამ კუთხით, ესე ვთქვათ, მოხდა მისი შერჩევა. ალბათ 2017 წელს, როდესაც სახელმწიფოს არჩევა მოხდა, არც მაშინ იყო ძალიან ლოიალური ნაციონალური მოძრაობის მიმართ ირაკლი კობახიძე, ისევე როგორც სხვა პარტიის, სხვა მისი პარტიის წარმომადგენლები და არ ამგონია მაშინ ქონოდა მას რაიმე სურვილი პირობითად ნაციონალური მოძრაობის თუ ნებისმიერი სხვა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლის არჩევა მოეხდინა. ამშვენივრად და კარგად იცის ის, რომ საქართველოს ახალგაზრდობი, როგორც პიროვნულად, ასევე თავის საქმიანობის კუთხით, მხოლოდ მხოლოდ კანონით და სამართლით ხელმძღვანელობს, ბევრი რამ შეიძლება დააბრალო ირაკლი კობახიძეს, მაგრამ იურისპუდენციაში ის ნამდვილად არ არის სუსტი და ამშვენივრად იცის, რომ ჩვენი განცხადებები ყოველთვის მეთოდოლოგიით გამართულია. უბრალოდ მას გარკვეულწილად პოლიტიკურად ჭირდება, რომ ესე ვთქვათ, გარკვეული იარლიხი მოგვაყენოს, მოგვაკეროს, როდესაც მას კონკრეტული არგუმენტი არ აქვს ჩვენს სასარგებლოდ, ჩვენ საწინააღმდეგოდ და სწორედ ამ მიმართულებით კეთდება ეს. ჩვენ ეს ვერ გვაზარალებს ყოველთვის. ჩვენ ვართ ჩვენ საქმიანობაში დარწმუნებულები, ჩვენ არასდროს არ ვართ იმისკენ მიმართული რასურს უმრავლესობას და რა არის ესე ვთქვათ ამოსავალი წერტილი და პოპულარული იმ მომენტისთვის. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ადამიანის უფლებები დავიცვათ, არ აქვს მნიშვნელობა ვინ არის ამასთან დაკავშირებით წინააღმდეგი. ნებისმიერ შემთხვევაში, თუ კი ადამიანს თვლით, რომ ერღვევა ადამიანის უფლება, როგორც არ უნდა არ უყვარდეს ეს ვიღაცას, ან როგორც არ უნდა უყვარდეს ვიღაცას, ეს ფაქტი ამ და ფაქტორი ჩვენზე ვერ მოახდენს გავლენას. სწორედ ეს ქმნის ალბათ ის, რომ ჩვენ ორგანიზაციას, ჩვენ კონსტიტუციურ ორგანოს აქ ფართო საერთაშორისო აღიარება, საუკეთესო შეფასება, სტატუსი და ამ კუთხით ჩვენ ბუნებრივია ჩვენ საქმიანობას გავაგრძელებთ. და არაერთხელ დაგვიმტკიცებია ჩვენი პრინციპულობა, ალბათ ძალიან თავისქება გამომივე დამატებით სხვა რამ რო გავაგრძელო, მაგრამ არასდროს არცერთი პოლიტიკოსის განცხადების მიხედვით არც იგი არც აქეთ აკეთებს. დიახ, კელი დეგრანის განცხადებაც გვახსოვს, ხო, სწორედ სახელმწიფოს აპარატთან დაკავშირებით, რომ თქვათ თქვენი საქმიანობა არის, ესე ვთქვათ, ჩვენი დემოკრატიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკვანძო მოვლენა ამ ვითარებაში რა პოლიტიკური ვითარებაც გვაქვს. ძალიან დიდი მადლობა გიორგი ჩართვისთვის, მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმარი იყო გიორგი ბურჯანაძე, სახალხო დამცველის მოადგილე, ვემშვიდობებით მას და მარემ ჩვენ შემდეგ თემაზე უნდა გადავიდეთ. გადაცემის შემდეგ ნაწილში გავაგზავნებთ ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური ვითარებისა და პროცესების მიმოხილვას. ივანემ ინტერვიუ პოლიტოლოგ პაატა ზაქარიაშვილთან ჩაწერა, საუბარი მოიცავს ქართული ოცნების მოქმედებებს კოალიციური მმართველობის დროს და შემდგომ პერიოდში. ამასთანავე ყოფილ პრეზიდენტთან სააკაშვილთან დაკავშირებულ ეპიზოდებს, მართველი პარტიის ნაბიჯებსა და გამოხმაურებებს, თავდასხმას სახალხო დამცველის აპარატზე, ეგრეთ წოდებულ ჰიბრიდულ რეჟიმსა და სხვა მნიშვნელოვან თემებს. მოგესალმებით ბატონო პაატა, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ინტერვიუზე თანხმობისთვის. ჩვენ ამ თემის დაწყება გვინდა უახლესი საკითხით, რაც შეეხება ამ შემთხვევაში მიხეილ სააკაშვილის სასამართლო პროცესს. არც ერთი საშუალება არ იყო გამოყენებული იმისთვის, რომ ის ამ მისი სასამართლო პროცესის მონაწილე ყოფილიყო. აი ამ ფაქტს როგორ შეაფასებდით? მოგესალმებით, თვლი რომ ძალ სამართლო რამე მოხდა, უპრეცედენტო რამე მოხდა, ხელისუფლება ძალიან ეშინიათ სააკაშვილი სასამართლოზე, ღია ტრიბუნალზე, სადაც მაშილება კიდე მეტი მომხრები მოიპოვოს. მათმა წინდა უხედავა პოლიტიკამ, ქართულოსებმა წინდა უხედავა პოლიტიკამ მოიტანა ის, რომ ნაცნობი მოძრაობა არნახულად პოპულარული გახდა და სამხოლოდ ქართულოსების სინდისზე, მეტი არავიზე. მე იმიტომ არ გავისტუმრე პირადად მე ნაცნობი მოძრაობა და ქართულოსებაში იმიტომ არ ვიყავი თავის დროზე კოალიციაში, რომ დღეს გუხურებდე როგორ აბრუნებს ქართულოცნება ნაცნობი მოძრაობას. მაშინ თქვათ იმ პერიოდში იმ კოალიციაში ზოგადად რა მიდგომები იყო, რაზე საუბრობდნენ, როგორ უნდა წარმართულიყო პროცესები და პარალელურად დღეს რას ვხედავთ, მაგალითად აი წარსულის განმოსახედიდან დღეს როგორ მოხდა თქვათ აი ამ სამართლის აღსრულება? ბიზნეიბანშვილი პიროვნულად იყო წარმოდგენილი უფრო მაღლა, მაგრამ მაინც ჰორიზონტალური მართლობა იყო, სადაც ყოველ პარტიას ჰქონდა თავის სიტყვა, გავლენები და სწორედ ეს გააღიზიანა როგორც ჩანს ქართულოსნებაში ჩამოყალიბებულმა ბირთმა, რომელიც მაშინ ჯერ არ ჩანდეს, იყო კობახიძე, დინარაძე, აი ამ კატეგორიის ადამიანები, რომლებიც შემდეგ მეგურ რაღაც საში და
გაატრიალება მოხდა რაღაც 2016 წლისათვის მაისისთვის რაღაცა შიგნით და უკვე მოხდა მანამდე ჯერ სალასანი გაისტუბრეს მე რესპუბლიკური პარტია შემდეგ მესად ყველა გაისტუბრეს და დარჩნენ მარტო და უკვე თვითონ მართავენ სიტუაციას კოალიციის დროს დაიწყო რეფორმები უზენაეს სასამართლოს ნინო გვენტაძე დაინიშნა მაშინ მოსამართლე თავმჯდომარე სადა ნინო გვენტაძე როგორც კი კოალიცია დაიშალა და წამოვიდა დარჩა მარტო პარტია პირველ რაც გააკეთეს ნინო გვენტაძე გაუშვეს უზენაეს სასამართლოდან უამრავი ფაქტორები შეიცვალა ადგილობრივი პრობლემებში შეიცვალა ვითარება და იქ დააბრუნეს ნაციონალური მოძრაობის ხალხი სასამართლოებში ხო მურუსიძეს საერთოდ გადმობარგდა ნაციონალური მოძრაობიდან უღირს ქართულ ცნებაში და უამრავი შეუძლებელი იყო მოხდარიყო კოალიციის დროს საქართველოს საზოგადოებამ დაინახა თუნდაც რუსთავის მე-12 პენდენციური დაწესებულებიდან როგორ გადაიყვანეს მიხეილ სააკაშვილი გლდანის მე-12 სამკურნალო დაწესებულებაში და ასევე ბოლოს კადრებიც გავრცელდა ალბათ თქვათ მკურნალობასთან დაკავშირებით მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფისთვის საჭირო აპარატურის გადატანა როგორ ხდებოდა და ასევე არ უნდა დაგვაუწყდეს საქართველოს სახალხო დამცველის პოზიციას ამ საკითხთან დაკავშირებით, როდესაც ქალტონიო ლომჯარია არაერთხელ საუბრობდა მთლიანად აპარატი, რომ აუცილებელი იყო, თქვა საქართველოს მესამე პრეზიდენტის მრავალპროფილურ კლინიკაში გადაყვანა. თუმცა ეს რეკომენდაციის, ამ რეკომენდაციის გადაყვანაც არაფერს ნიშნავდა და თქვენ როგორ შეაფასებდით აი ამ პროცესს, აი ამ მიმდინარეობას? ქართულ ოცნებას 2:30 თანა, ურთიერთ გამომცხავი ამოცანა გადასაწყვეტი. ერთი მხრივ ტემპერატურა არ დასცეს, ანუ მუდმივად იყოს დაწეული ტემპერატურა, რათა იყოს დაძაბულობა და კრიზისის კვატასე იმიტაცია, რათა სხვა საკითხებს ლაპარაკი არ იყოს კორონავირუსმა წალეკა საქართველო. მე-4 ადგილზე ვარ სოფლიოში 1 მილიონ მოსახლეობაზე სიკვდილიანობით. კატასტროფული შედეგია და არ ამაზე ლაპარაკობს. ის მართავს სიტუაციას ხელა, აკონტროლებს პარლამენტს, ამ შეუძლია მთავრობის დამტკიცება, ბიუჯეტის დამტკიცება, აკონტროლებს პროკურატურა, სასამართლოს, პრეზიდენტი, ყველაფერს აკონტროლებს კატასტროფა. არანაირი საფუძველი არ არსებობს ქვეყანაში არსებობს კრიზისი. ის ხელოვნურად ქმნიან ისინი კრიზისს ნაციონალური მოძრაობის სახით, რათა ყურადღება გადაიტანონ ამ მიმართულებით. ამ ფონზე ბუნებრივია სააკაშვილმა კარგად გაუგოს მომენტი და თვითონაც კიდე მეტად შეცვლდება ამას ყველაფერს და კიდე მეტად შიხში შეყავს. მეორე ამოცანა ამ უთეთ გამომრცხავი არის რომ არალაპარაკო სააკაშვილი. ერთი ხრივ მისი ამოწყობის სპეკულაცია ხდებოდა და მეორე ხრივ თვითონ არ ლაპარაკობს ამაზე. დაადუმონ და შესაბამისად კიდე მეტად შექმნა რაღაც გარკვეული რაღაც манипуляციის რაღაც საფუძვლები. ჯერჯერობით ისინი ამას უმკავდებიან, მაგრამ ოდესღაც გაგრძელდება ეს ძალიან სათქმელი ერთადერთი გამოსავალი, როგორც ისინი მიაღწევენ რაღაცას და გადაიყვანენ სააკაშვილს ექსტრადიციით უკრაინაში, შეიძლება ამის შემდეგ დაცხრეს სიტუაცია, მაგრამ ვიდრე სააკაშვილი კიდე სიცოცხლის უნარიანია, სასამწუხაროა, როცა პატიმარზე ამას ლაპარაკობთ, ანუ ჯერ კიდე ვიდრე მას შეუძლია რაღაც ილაპარაკოს სასამართლოში, მანამდე ესენი აი ასეთ ადამიანს აწვალებენ. ახლა სააკაშვილზე მე არ კარგად ის ყველა რომ მე მისი კრიტიკოსი ვიყავი ყოველთვის. მე პრობლემა არ მაქვს სააკაშვილი ვაკრიტიკო კიდევ, მაგრამ ვიდრე ასეთ გამარებაშია ის ადამიანი მომწოს თუ არ მომწოს სიმპათიებს უფრო იმსახურებს ვიდრე ანტიპათიას. და აშკარად არ ხომენ ყველა კანონს. ციხე მე ციხეში მუშაობ სააკაშვილოს იუსტიციის მინისტრი იყო, მაშინ მეგობრები ვიყავით და მე ვიყავი ციხების ერთ-ერთი ხელმძღვანელი. ადამიანის უფლებები მევალებოდა. ანუ ყველა უფლება დარღვეულია პატიმრისა. ასეთ ძიმემ მდგომარეობაში დღეს არც ერთი პატიმარი არა საქართველოში, როგორც არის პატიმარი სააკაშვილი. შეიძლება თქოს ყოველდღიურად ხედავთ ასეთ შემთხვევაში მართველი პარტიის წარმომადგენლების მხრიდან ერთგვარ გალაშქრებას ამ ინსტიტუტზე, კონკრეტულად სახალხო დამცველზე და ხშირ შემთხვევაში სახალხო დამცველსაც ვთქვათ ირაკ კობახიძე როგორც ამბობდა, რიგ შემთხვევაშიც ნაციონალური მოძრაობის გაგრძელებათაც კი მოიაზრებდა და არის მსგავსი შეფასებები, ხო? რასთან გვაქვს საქმე, როდესაც მართველი პარტია ინსტიტუტს, რომელიც დამოუკიდებელია, ეს არ ამხოლოდ ჩემი შეფასებით, არამედ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმაც, კელი დეგნანმაც თქვა, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ერთ-ერთი ყველაზე დამოუკიდებელი ამ შემთხვევაში ორგანოა, ხო, ჩვენ სახელმწიფოში. თქვენ ხართ ახალგაზრდა ჟურნალისტი და ამიტომ კიდე რაღაც იმედები გაქვს ამ კონკრეტისაგან. მე არც ახალგაზრდა არა ვარ და არ ჟურნალისტი არა ვარ და ჩვენ ყველა კითხოს პასუხი არსებობს და ამიტომ მე რომ მომწეთ მიკროფონი კითხო ვიღაცას რაღაცა, მე ვერაფერს ვერ ვკითხავ, ამიტომ წინას არ ვიცი რომ ძამძიმე მდგომარეობაში ვარ. ანუ რა თქმა უნდა, რაც თქვენ ამბობთ, აბსოლუტურად თქვენ ჭეშმარიტებას ლაპარაკობთ, მაგრამ ამ ხალხს არადარდებს ჭეშმარიტება, ამ ხალხს არ გუთქვით თამაში წესების გარეშე. ანუ მათ არადარდებს არათარი წესები, რომელშიც ჯდება სახალხო დამცველი თავის კონსტიტუციურ უფლებას და გამომდინარე. არადარდებს. რო არ აპატიმრებენ სახალხო დამცველს, ჯერ კიდე ეს მიკვირს, უკვე იმდენზე დავიდნენ, რომ შეიძლება ხვალზე დააპატიმროს სახალხო დამცველი. აი ეს აქამდე ამის გამკეთებლები არიან ასე. თქვენ ჯერ კიდე გაქვთ ამ ქვეყნის იმედი და მე მიხარია, რომ თქვენ ამ ქვეყნის იმედი გაქვთ. მე არ მაქვს ამ ქვეყნის იმედი. აი თერუბედურება არო და მე უკვე წინას არ ვიცი რასთან გვაქვს საქმე. გვაქვს უტიფრობასთან, ცინიზმთან და აბსოლუტურად სულ გამოკითხობასთან. თუ გაუჭირდება სისხლსა და აღვლის ეს ხალხი, ჯერჯერობით არ უჭირს. საერთაშორისო ორგანიზაცია, საერთაშორისო ამნისტიამ გააკეთა განცხადება, რომ კონკრეტულად
აღნიშნულ საქმე რაც აკავშირებს ეხება, ეს არის აშკარა პოლიტიკური შურიძიებაო თქვა და ასევე ჩვენ გვესმის არაერთი კომენტარი დასავლეთიდან, ისინი შეშფოთებულები არიან ჩვენს ქვეყანაში არსებული მდგომარეობით და სამომავლო შედეგებში თვითონ ქვეყანას ხალხს მეც თქვენც მათ შორის რა გველოდება სანამდე შეიძლება მივიდეს ეს ტემპერატურა. ისინი არიან განწირულები, ან მარცხდებიან და საბოლოოდ კარგავენ ამ ქვეყანაში ცხოვრების შანსებს, იმიტომ რომ ძალიან სამარცხინოდ იქცევიან, ან ასე უნდა გააგრძელონ, ვიდრე გააგრძელებენ. ჯერჯერობით ფული აქვთ, სიტუაციას აკონტროლებენ. ანუ ვიდრე შეიძლება თავისი, ისინი ხო თავის ოგუცეს, თავის ბრიშ, თავის ბიზნეს კრიშავენ. სხვა რაღაფერი არ ინტერესებს. პარლამენტის წევრების აბსოლუტური უმრავლესობა ან ეგ მას რა ქვია, ექსპორტზე მუშაობს, ან იმპორტზე მუშაობს. სხვა არაფერი არ ამდარდება. მაგრამ კანონებზე ისინი არ მუშაობენ. ანუ ყველა თავისი ბიზნეს ინტერესები გააჩნია და ასე დაკომპლექტდება ეს დღევანდელი პარლამენტი. ანუ ისინი მართლაც არავის არ უსმენენ. აღარ ჭირდება, მან ჭირდება გამარჯვება. მეორე ტური დასრულდა და მორჩა. დასრულდა 3 წლით, დაიხურა სახელმწიფო. აღარ აინტერესებს. რადგან სახელმწიფო ინსტიტუტი ახლა აღარ იმუშავებს, მეორე ქვია 24 წლამდე თუ ქართულმა ხალხმა არა პარტიებმა, არა ოპოზიცია, არა ქართულმა ხალხმა თუ არ მოინდომა ვადამდელი არჩევნები. ქართულ ხალხი დუმს, იმიტომ რომ ვერ ხედავს გამოსავალს. ერთი მეორეზე უარესები არიან. რატო უნდა იყოს ნაცვლად მოძრაობა ქართლოსების ნაცვლად? ან არა, ამიტომ ეს მომენტია, დაგველოდება, არაფერ გულოდება. დედამიწის ზურგზე მცხოვრები მოსახლეობის 80% ცხოვრობს ასე როგორც ჩვენ. ჩვენ რაღაც უკვე გულია სადაც მივედით, არა, ჩვენ მატარებელი გაჩერდა და ბოლოს ადგურია. და თუ გულია რომ წავა, არ წავა, აიღო ბაგი და ჩამოხვიდე. ჩვენ მოვედით იქ სადაც ვართ დღეს. აი ეს არის დღევანდელი საქართველო. ასე ცხოვრობს დედამიწის ზურგზე მცხოვრები მოსახლეობის 80%. სადაც ჩვენ გვინდა სიარული დემოკრატიაში, ის 20%-ია მხოლოდ. ევროკავშირი, ამერიკა, კანადა, ავსტრალია, ახალი ზელანდია, იაპონია. კიდე ორი სამი გამორჩა. მორჩა. მთელი აფრიკა, მთელი აზია, მთელი ლათინო ამერიკის უდიდესი ნაწილი ცხოვრობს აქ ჩვენ ცხოვრობ. აი ესე მინდობილნი ვართ, ამას ქვია ჰიბრიდული რეჟიმი. როცა არჩევნები ტარდება, მაგრამ არჩევნები არ ტარდება ამ დროს, არა? როცა სასამართლო არის გამკულია, მაგრამ სასამართლო არ არის. წარმოიდგინეთ თქვენ მაგნიტოფონს დააწეროთ, კომპიუტერს დააწეროთ ხვანჭკარა. ეს ხვანჭკარა არ იქნება. ხვანჭკარა უნდა კონდე იყოს ხვინოსზე და არა კომპიუტერზე, არა? აი გაყალბებულია ყო სახელმწიფო საწერია სახელმწიფო, სასამართლო, პარლამენტი, არც ერთი მათგანი არ წარმოადგენს აი ამ სახელწოდებებს. ჩვენ ხშირად გაგვიგია სხვა სხვა ტიპის ბოიკოტი, ხო? ამ შემთხვევაში გულისხმობ თანამშრომლობის ის არარსებობის მექანიზმი, ხო, როდესაც ემიჯნებიან პარლამენტს, წოვებენ მანდატს, გამოდიან და ასე შემდეგ. რა შვება ამ კუთხით ოპოზიცია, ვთქვათ, იყენებს თუ არა ამ მექანიზმს? თქვენი აზრით საჭიროა თუ არა რომ გამოიყენოს და საერთოდ ოპოზიციის მე არ მხოლოდ ნაცმოძრაობაზე მაქვს საუბარი, ზოგადად მათ თუ აქვთ ის დღის წესრიგი, რომელსაც მიყვებიან გარდა სააკაშვილისა, რა თქმა უნდა. არა, თქო უნდა. ეს სწორედ ამაზე წყდება გული, რომ ჩვენ არც ერთი ხელისუფლება არ შეესაბამება ხელისუფლების მოწოდებას და სიმაღლეს და ოპოზიცია არ შეესაბამება ოპოზიციის მოწოდებას და სიმაღლეს. პრობლემა ამაშია. მაგრამ თქვია, ოპოზიციის კრიტიკა, მაშინ როცა ხელისუფლება კატასტროფისკენ უბიძგებს სახელმწიფოს, არა? ეს არის არასწორი პოზიცია. თუმცა თქო უნდა მე ვერ ხედავ ვერეთარ რაღაც მეტნაკლებად გონირულ ქსევებს ოპოზიციას და მათ ჩააგდეს ადგილობრივი არჩევნები. ჩააგდეს. იმის ნაცვლად ველაპარაკოთ გზებზე, წყლებზე, საწყავებზე, არ ვიცი, სახურავებზე, საბავშვო ბაღებზე, სკოლებზე ლაპარაკობდნენ პუტინზე და ივანიშვილზე. ანუ არც ერთი არც მეორე არ მონაწილეობდა ადგილობრივ არჩევნებში. ერთადერთი ვინც მეტნაკლებად ბოდიში გაარტყა ადგილობრივ არჩევნებში, ეს იყო სამეგრელო. და იგივე ქვია ჩხოროწყუდა, იქა იყო თითქმის ყველა რაიონში მეტნაკლებად მოვიდნენ ხელისუფლებაში, საკრებულოებში ოპოზიციის წარმომადგენლები. ამას თავის მიზეზი აქვს. სააკაშვილი ამ პლუს ჩაბოსვლა მისი, გახარიას ფაქტორი და ანაკლიის თუშლებასა და ცხვირიდან აცლა, ხო? ბათუმი მეტნაკლებად ვითარდება, ისინი ასე ხედავენ, მათ რაღაც ერთადერთი კინკილა რაღაც საინვესტიციო პროგრამა ჰქონდათ ანაკლის სახე და ისი წაართვეს. ამიტომ სამეგრელოს ჰქონდა მოტივაცია და მათ არ გაუშვეს ხელიდან. მათ დაამტკიცეს, რომ ამ ქართული ოცნების დამარცხება ძალიან ძალიან იოლია. თუ გაქვთ მოტივაცია, ასწორეთ თქვენ კითხვაზე. ოპოზიციამ ვერ შეუკმნა სხვაგან სხვა რეგიონებში მოტივაცია ამორჩეს, რომ სამეგრელოა რაღაცა განსაკუთრებული ჩვეულებრივი ჩვენერი ხალხი ცხოვრობს, მაგრამ მან დაინახეს მოტივაცია, რომ მათთვის მიუღებელი ეს პოლიტიკა, რასაც მას თავს ახვევდა ქართული ოცნება. შესაბამისად ოპოზიციამ კეთილმოინებოდა კი არ ჩააგდოს არჩევნები, არამედ არჩევნებს შეესაბამებოდეს. როგორც ადგილობრივებია, ადგილობრივი უნდა იყოს და პირადად ჩემთვის, როგორც ადამიანის დემოკრატიაზე ზრუნვა მგონია ჩემი ჭკუით, არა? ყველაზე უზენაესი არჩევნები არის ადგილობრივი არჩევნები. თუ ადამიანებმა ისწავლა რას ნიშნავს ადგილობრივი არჩევნები, უფრო ეფექტურად ხედავს
ქვეყნის მე პარლამენტში მისმისეს ატომისეს ხმა. ქვეყანაში არის უამრავი გამოწვევა, თქვენ საუბრის დასაწყისში ახსენეთ, ხო ეს არის პანდემია, ეკონომიკური პროცესები, თქვა ამ შემთხვევაში სურსათის წამლების, თქვა საწვავის ფასების გაზრდა, ხო და ასევე ხედავთ თვითონ ორგანიზებულ ჯგუფებს, რომლებიც აპროტესტებენ საწვავის ფასის გაზრდას, ხო? ეკონომიკური მდგომარეობა და პანდემიის მდგომარეობა, რაც ქვეყანაში დგას, ცალსახად არის ხელისუფლების პასუხისმგებლობა და მისი მოსაგვარებელია, ხო? თუმცა ეს ხალხის იმედგაცრუება მის პარალელურად რა პოლიტიკურ პროცესებს გვაქვს ქვეყანაში გროვდება, ხო? თქვენი აზრით, სამომავლო პერსპექტივაში ეს იმედგაცრუება რა ფორმით პოვებს გამოვლინებას? იო, ჩვენ მოქალაქეებისათვის ყველაზე ეფექტური იქნებოდა, სულ ადგილო არჩევნებში თავისი კანდიდატები გაეყონა და საკრებულოებიდან დაეწყო და იქ მეორე რესურსია. თქვენ იდეალური არ არის სიტუაცია, ძალიან გაკრეჭილია და გამოშიგნულია დღეს ადგილობრივი პარტიების ორგანოები. ერთადი განსხვავება კიდე კოალიციასა და ქართულსება შორის. როგორც კი კოალიცია დაიშალა, მაშინ პირველი რაც გააკეთა უკვე ცალკე დარჩენილმა ნაციონალურმა ქართულმა მოძრაობამ, პირველ რიგში გააუქმა ის რეფორმები, რაც დაწყებული იყო კოალიციის დროს, ადგილობრივ პარტიებს მეტი უფლებები ქონოდა. ბიუჯეტის ჩამოყალიბება და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი გავუკვდა. მერე წამოვიდა სასამართლოები. მანამდე პირველი იყო ეს მომენტი იყო. ამ ფონზე, რა თქმა უნდა, ეს არის არჩევნები, რათა ესეთი ადამიანები ქმნიდნენ თავის სიაღიდან პოლიტიკურ პარტიებს, ჯგუფებს, იკვებოდნენ სხვებთან. სხვა ფორმა დემოკრატიის არ არსებობს გარდა იმისა, რომ პოლიტიკური აქტიურობით ხდებოდეს შენ ინტერესების დაკმაყოფილება. პენსიის პრობლემა გაქვს, შეეკარი იმ პარტიას, რომელიც კიდევ რომ პენსიის პრობლემას მოაგვარებს. განათლების პრობლემა გაქვს, შენ შულებისათვის, შეეკარი იმ პარტიას, რომელიც განათლებაზე მეც ლაპარაკობს. ანუ პროგრამებზე უნდა იყოს ლაპარაკი და ერთმანეთს ლანძღვაკინებაზე. თქვენი პროგნოზები ხშირ შემთხვევაში, რაც მე მახსოვს და რაც ჩვენ კომუნიკაცია გვაქვს, ხშირ შემთხვევაში მართლდება და ერთ-ერთი კითხვა მექნება, სამომავლო საკითხზე კიდევ დაიწყო, კიდევ შემოვიდა ეს თემა. განსახილველად ეს არის რიგარეში არჩევნების შესახებ. თქვენ რას ფიქრობთ ამ თემასთან დაკავშირებით? მაინც ისევ დაიწყო ეს საუბარი ასე თუ ისე. ვიხილავთ კი მომავალი სამი წლის განმავლობაში რიგარეში არჩევნებს და რა ფორმა ექნება მას, რა წინაპირობები ექნება თქვენი აზრით? არავითარი საფუძველი არ არსებობს ამ წუთში რიგარეში არჩევნების, რა თქმა უნდა, ვილაპარაკოთ ბუნებრივია, მაგრამ არ არსებობს მისი დადგომისა. იმიტომ რომ შარმიშელის ხელშეკრულება ჯერ ერთი გააუქმა ქართულ მოძრაობა, მერე ისედაც არ შესრულდა, იმიტომ რომ 53%-ზე მეტი ხმები აიღეს. ანუ არავითარი ბმა, მოსალოდნელი, ჰიპოთეტური რიგარეში არჩევნების არ არსებობს. თუ რამე არ შეიძლება ქვეყანაში არსებითად აწი მომავალში, ანუ უახლოს მომავალში, ან ფასების კატასტროფული ზრდა, ან ლარის კატასტროფული ვარდნა, უფრო სოციალურ მიმართულებით მაქვს რაღაც და დაშვებები, რომ შეიძლება ამა გამოიწვიოს. დღევანდელი ოპოზიცია ქუჩაში სიარული და ბოიკოტირები და პარლამენტიდან გასვლა გამოსვლებით და ამას ვერ მიაღწევს. არავით არის ისეს იგი მათ არა აქვს, იმიტომ საზოგადოებას არ აქვს არჩევანი, რატო უნდა მოგიყვანოს შენ? როცა კი ბატონო, თუ კიდე უღირსი ქართულოცნების, თქვია, სანაცვლო და არჩევანი არ აქვს. არჩევანი უნდა შეუქმნას და ამისთვის საჭირო მე მგონი რომ ჯობია ოპოზიცია ემზადებოდეს მორიგი არჩევნებისათვის, რომელიც იქნება 24 წელს და ნამდვილად იყოს მზად ამისათვის. სამწერი წადი იქნება, ბევრს ჩემთვის ძალიან ცოტა დროა, მიუხედავად იმისა რომ წლები მაქვს, მაგრამ ახალგაზრდებისთვის და სხვებისთვის უფრო ძალიან დიდი დრო არ არის, ძალიან დიდი დრო. საკმარისი დროა, რათა ნულიდან რაღაც დაიწყო. დღეს ოპოზიცია არის ნულის დონეზე. არაფერს არ წარმოადგენენ, არაფერს არ თავაზობენ საზოგადოებას. ამიტომ სამი წელი მშვენიერი დროა, რათა ჩამოაყალიბონ პროგრამა, როგორ დაძლონ მაგას სიღარიბე. რომ პრო ქართული ოცნება ვიდრე იარსებებს, იარსებებს სიღარიბე. როგორც მანქანა სჭირდება საწვავი, ისე ვერ წავა წინ. ქართულსება სჭირდება სიღარიბე. რაც უმეტი ღარიბი ადამიანი იქნება ქვეყანაში, მით უფრო აიოლი იქნება მათი კიდვა. ეს არის მათი კონცეფცია და ეს უკვე დადასტურდა არაერთხელ და არასჯერ. ამიტომ მხოლოდ ოპოზიცია შეუძლია სიღარიბის დაძლევა. ქართულსება ამას არ გააკეთებს არავითარ შემთხვევაში. მას არ ჭირდება საშუალო ფენა. ნახეთ, სადაც იღებს ყველაზე მეტი ხმა ქართულსება სოფლებში და რაიონებში. სადაც ყველაზე მეტი ღარიბი ადამიანია. დიდქალაქებში ყველგან მეორე ტური დაჭდა. ქართულსება შეიძლება ღარიბი ადამიანები. კეთილი მინებოდა გავტეხოთ აი ეს კონცეფცია. სიღარიბის წინააღმდეგ საქართველოს არის საკმაოდ კარგი სახელმწიფო, პატარა, კომპაქტური სახელმწიფო, რომ სიღარიბი არ იყოს ჩვენთან. უამრავი ფული შემოდის ჩვენთან. ეს პული არ ნაწილდება სამართლიანად. ამიტომ აქ სამუშაო ძალიან ბევრი ოპოზიციას და სამი წელი ბევრიც კი ცოტას კი არა თა მათ ჩამოაყალიბონ კაფეო კონცეფცია თუ როგორ აპირებენ მათი ხელისუფლებაში მოსმის შემთხვევაში. ილაპარაკონ არა პუტინზე, ილაპარაკონ მეტყვი შეარგოთ პრობლემა არა, არამედ სიღარიბეს, რაც პათაჟებრო მნიშვნელოვანია ვიდრე პუტინი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო პაატა საუბრისთვის. წარმატებებს გისურვებთ თქვენ და რა თქმა უნდა უკეთესი მომავლის მოდინში. მშვიდობებით. მოდი მაგ მომავლის იმედი მაგ ახალგაზრდებთან ერთად ხვალინა დარბია. გაიხარე. წარმატებები, მადლობა კიდევ ერთხელ ინტერვიუსთვის. კარგად ძანდებით. ახო, მადლობა.
დაძაბული პოლიტიკური ვითარების მიღმა საგანგაშოა COVID პანდემიასთან დაკავშირებული ყოველდღიური სტატისტიკა. გასული დღეღამის განმავლობაში COVID-19-ით სამწუხაროდ გარდაიცვალა 77 ადამიანი, ხოლო დადასტურდა ინფიცირების ახალი 4563 შემთხვევა. COVID პანდემიის მართვა, ვაქცინაციის პროცესი, 1 დეკემბრიდან მოსალოდნელი ცვლილებები. ამ საკითხებზე ინტერვიუ მარიამა ივანე ჩხაიძესთან ჩაწერა. ის მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი და ასევე იმუნიზაციის ტექნიკურ რჩევალთა ეროვნული ჯგუფის ხელმძღვანელია. ჩვენ ამ ვიდეოს გიტოვებთ თქვენ და ერთმანეთს შევხვდებით უკვე შემდეგ ხუთშაბათს, ზუსტად 19 საათზე. დაუბრუნდებით ახალი თემებით და ახალი ჰეშთეგებით ნახვამდის. ნახვამდის. პირველი კითხვის ფარგლებში საუბარი ისე უნდა დავიწყოთ სამწუხარო სტატისტიკის გამეორებით. ქვეყანაში დადასტურდა ინფიცირების 5751 შემთხვევა, გარდაცვლილია სამწუხაროდ 78 მოქალაქე გასული 24 საათის განმავლობაში. ასევე შენელებულია ვაქცინაციის ტემპი. როგორ შეაფასებდით თქვენ არსებულ ეპიდემიოლოგიურ ვითარებას? რა თქმა უნდა, ეპიდემიოლოგიური ვითარება რჩება ძალიან მძიმე. პრაქტიკულად ბოლო დღეების განმავლობაში ინფიცირების მაჩვენებელი არ კლებულობს. დღეისათვის 1700 სტაციონარული საწოლია თავისუფალი, მაგრამ ჩვენ გვახსოვს აგვისტოს ბოლო, როდესაც ქვეყანაში 400 საწოლი იყო დარჩენილი მხოლოდ და იძულებული გახდა საქართველო გამოეყენებინა საველე ჰოსპიტლის მექანიზმი, რათა თავიდან აეცილებინა ბინაზე პაციენტების დატოვების ფაქტი. თუ გაგრძელდა ესეთი მაღალი მაჩვენებელი ინფიცირების, შესაძლებელია ისევ დავდგეთ აი ამ მართლა დიდი საფრთხის წინაშე, როდესაც საწოლების რაოდენობა იქნება უკვე შეზღუდული და იძულებული გახდება ქვეყანა ისევ და ისევ გამოიყენოს საველე ჰოსპიტლები, რაც ნამდვილად არ გახლავთ იდეალური ადგილი კორონავირუსით ინფიცირებული პაციენტების მართვის. საქართველოს დღეს ჭირდება პანდემიის რაც შეიძლება სწრაფად კონტროლისთვის მინიმუმ 20-25000 ვაქცინირებული ადამიანი ყოველდღიურად მინიმუმზე ვსაუბრობ. თუ ჩვენ გვინდა ჩვენი ეროვნული გეგმა შევასრულოთ და ეს ილუზია რომ თეორიულად ვსაუბრობ 2021 წლის დეკემბრის ბოლოსთვის, მაშინ ეს ციფრიც არ იქნება საგვარის. თქვენი შეფასებით აქამდე რატომ არ დადგა მწვანე პასპორტების შემოღება დღის წესრიგში, რა ფაქტორები იყო შემოფერხებელი და იყო თუ არა პოლიტიკურ პროცესებთან კავშირში? რა თქმა უნდა, ამის შეფასება იყო თუ არა პოლიტიკურ პროცესებთან კავშირში გამიზნდება, მაგრამ იმის თქმა ნამდვილად შეგვიძლია, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ჩართული აი ამ პროცესში სიამოვნებით დააფიქსირებდა მწვანე პასპორტების ამოქმედების თარიღს, არა 1 დეკემბერს, არამედ 1 ნოემბერს, არამედ 1 ოქტომბერს. ანუ ამისი ამოქმედება ადრეც იყო შესაძლებელი და რა თქმა უნდა მისი ეფექტურობაც უფრო ადრე გამოჩნდებოდა. ევროპაში პრაქტიკულად ყველა ქვეყანას დაჭირდა ამ სისტემის ამოქმედება. რა ციფრებზე ავალთ, ეს არის მთავარი, მაგრამ ამ მექანიზმის ამოქმედება რომ იქნება ეფექტური, ამაში ეჭვი არავის არ ეპარება. ყველა ქვეყანამ დააფიქსირა სწორედ ის, რასაც ჩვენ ახლა ველოდებით. თუ მაინც გაგრძელდა ესეთი კრიტიკული მდგომარეობა, თუ მაინც იქნა ესეთი მაღალი ინფიცირების მაჩვენებელი და მწვანე პასპორტებმა დეკემბრის პირველ ნახევარში არ მოქცა დადებითი შედეგი, შესაძლებელი როგორც სარეზერვო ვარიანტი განხილული იყოს სავალდებულო ვაქცინაცია მოსახლეობის შერჩეულ ჯგუფებში. პირველში რა თქმა უნდა გულისხმობთ სამედიცინო პერსონალს და აი ამ მექანიზმის ამოქმედება შეიძლება საჭირო გახდეს, ამის გამორიცხვა ნამდვილად არ შეიძლება. ბატონო ივანი, ასევე ძალიან საინტერესოა თუ ვინ არის, ასე ვთქვათ, ვინ შეძლებს მწვანე პასპორტის მიღებას? ჩვენ როგორც ვნახეთ, ჩამონათვალში გარდა სრულად ვაქცინირებული ადამიანებისა, ასევე შეძლებენ პირები, რომლებიც ჩაიტარებენ PCR ტესტ თუ სტრაფ ტესტ და ასევე ადამიანები, ვისაც COVID-ი აქვს გადატანილი გასული წლის განმავლობაში. მაშინ როდესაც რეინფიცირების ხშირი შემთხვევა გვესმის, რამდენად არის მსგავსი განსაზღვრა, ასე ვთქვათ, ადეკვატური და საიმედო და სანდო მოქალაქეების უსაფრთხოებისთვის ისევ და ისევ? აქ ალბათ ორი შესაძლო ვარიანტი უნდა იყოს განხილული. პირველი, რაც მიღებულია ქვეყანათა უმრავლესობაში, როდესაც ჩვენ ვკითხეთ, რომ ბოლო 6 თვის განმავლობაში გადატანილი კორონავირუსი არის პრაქტიკულად გარანტია იმისი, რომ ინფიცირების მაჩვენებელი იქნება ძალიან დაბალი. და მეორე, ჩავთვალოთ, რომ კორონავირუსის გადატანის შემდეგ მართლაც ესეა, რჩება მყარი იმუნიტეტი გარკვეული პერიოდის განმავლობაში, შემდეგ ეს იმუნიტეტი რა თქმა უნდა მცირდება, მაგრამ
დღეისათვის საბოლოო პასუხი თუ რამდე ხანს გრძელდება კორონავირუსის გადატანის შემდეგ იმუნური დაცვა არ არსებობს. არის კაფიოდ დაფიქსირებული კვლევებით ფაქტი, რომ კორონავირუსის გადატანის შემდეგ 6 თვიდან მომდენო პერიოდში იმუნური პასუხის აქტიურობა და სიძლიერე თანდათან კლებულობს, თუმცა შესაძლებელია იმუნური პასუხი გავრცელდეს 1 წლის განმავლობაში. შესაძლებელია. ის მექანიზმი არ გულისხმობს ხანგრძლივად ამ პასპორტის გამოყენებას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუ მე გადავიტანე კორონავირუსი უკვე მაქვს გარკვეული პერიოდის განმავლობაში დაცვა, მაგრამ თუ მე PCR ტესტი წარმოვადგინე, ეს ნიშნავს, რომ მე მაქსიმუმ 3 დღე ვარ უსაფრთხო სხვებისთვის. ამიტომ ადამიანს, რომელსაც ეს გზა აქვს არჩეული, მოუწევს ყოველ 3 დღეში ერთხელ PCR ტესტის ან ანტიგენის ტესტის გაკეთება 24 საათში ერთხელ. 1 იანვრამდე 10 შემთხვევაში 200 ლარს მიიღებს პენსიონერი. სწორედ ამ გადაწყვეტილებას დიდი გამოხმაურება მოყვა, მათ შორის სოციალურ ქსელებში. თუ მივადევნებდით თვალს, ერთგვარად უსამართლობის განცდა გამოიწვია შესაბამისი ასაკობრივი ჯგუფის ათ უკვე ვაქცინირებულ მოქალაქეებში და ერთგვარად გაგვახსენა ის პერიოდი, როდესაც პანდემიიდან გამომდინარე დაწესებული ჯარიმების ამნისტია გამოაცხადა სახელმწიფომ. ის პერიოდი გარკვეულწილად სწორედ გულისწყრომით ახსენდებათ კონკრეტულ მოქალაქეებს. 500,000 ადამიანია ქვეყანაში 60 წელს გადაცილებული, რომელსაც ვაქცინაცია ჯერ არ ჩაუტარებია. ანუ ჩვენ ხავს 900,000 თანამემამულე, რომელსაც აქვს უზარმაზარი რისკი კორონავირუსით ინფიცირების შემთხვევაში, საავადმყოფოში მოხვედრის და რისკი გარდაცვალების. ამიტომ აქცენტი სწორედ აი ამ ჯგუფზე გაკეთდა. წახალისების მექანიზმის ამოქმედება ამ ჯგუფზე მოხდა. ბავშვების ინფიცირების მაჩვენებლის უზარმაზარი, ყველაზე მაღალი პროცენტი მოდის სწორედ საღობო ცხოვრება კონტაქტებზე. ანუ ეს არის ბავშვი, რომელიც დაინფიცირდა დედის, მამის, ბებიისაგან და ბაბუისაგან. ასე რომ თუ უფროსითაობა იქნება ვაქცინირებული, ჩვენ ამით ჩვენ თავსაც ვიცავთ და აუცილებლად დავიცავთ ჩვენ შვილიშვილებსაც. ამიტომ ეს გადაწყვეტილება მრავალმხრივარი, გამართლებული და ფიქრობ, რომ ეს საჭირო გადაწყვეტილება იყო. აღსანიშნავია, რომ 2021 წელს თითქმის 3-ჯერ მეტი ბავშვი დაინფიცირდა კორონავირუსით, ვიდრე მაგალითად 2020 წელს. იმუნიზაციის საბჭოზე ერთ-ერთი გადაწყვეტილება სწორედ არასრულწლოვნების მიმართაც გაჟღერდა, გულისხმობ 12-15 წლის ასაკში უნივერსალურ ვაქცინაციას. თქვენი მოლოდინები რომ გაგვიზიაროთ? ეს პროცესი უკვე დაწყებულია დღეიდან საქართველოს ყველა მოქალაქეს, რომელსაც ოჯახში ყავს აი ამ ასაკობრივი ჯგუფის 12-დან 15-მდე ასაკის შვილი, შეუძლია მიმართოს ვაქცინაციის კაბინეტებს და დაიცვას შვილები ინფიცირებისაგან. და ის ციფრი, რომელიც თქვენ ახსენეთ, ეს არის ერთ-ერთი საფუძველი ამ გადაწყვეტილების მიღების. დიახ, მკვეთრად არის გაზრდილი ბავშვების ინფიცირების მაჩვენებელი. მკვეთრად არის ასევე გაზრდილი ჰოსპიტალიზაციის მაჩვენებელი. კვეთრად არის გაზრდილი მძიმე შემთხვევების მაჩვენებელი ბავშვებში და ყველაფერი ამის უკან დგას კორონავირუსის დელტა ვარიანტი. ეს არის ორმაგი მოტივაცია. ერთი, დავიცვათ ჩვენი ბავშვები ინფიცირებისაგან და მეორე, ბავშვების ვაქცინაციით ჩვენ ვამცირებ ოჯახში, ისევე როგორც სკოლაში, ინფექციის გავრცელების რისკსაც. ამიტომ ფიქრობთ, რომ ეს სწორი ნაბიჯია? ეს ნაბიჯი ქვეყნების ძალიან დიდმა ნაწილმა ჯერ კიდევ მაისში გადადგა. ჩვენ 5-6 თვის დაგვიანებით ვიწყებთ ამ ასაკობრივ ჯგუფში ვაქცინაციას, თუმცა ვაქცინაცია დავიწყეთ. ასევე მინდა აღნიშნო გარკვეული სიფრთხილით. პირველი თვის განმავლობაში ამ ასაკობრივ ჯგუფში ვაქცინაცია დაიწყო მხოლოდ მაღალი რისკის ბავშვებში, ბავშვებში თანდაყოლილი პათოლოგიებით, ბავშვებში ქრონიკული დაავადებებით. ეს ერთგვარი გერმანული მოდელია. გერმანია წავიდა ამ გზით, ჯერ დაიწყო რისკი ჯგუფებს და შემდეგ გააფართოვა. ჩვენც ესე გავაკეთეთ. რაც შეეხება თქვენ კითხვას, გვაქვს თუ არა მოლოდინი, რომ ბევრი ოჯახი, ბევრი მშობელი გამოიყენებს ამ შესაძლებლობას? სამწუხაროდ არ გვაქვს ამისი მოლოდინი. საერთო ჯამში 10,000-ზე მეტი მოქალაქეა გარდაცვლილი სწორედ COVID-19-ით. მოსახლეობის ნაწილი კვლავ ბუნებრივი იმუნიტეტის იმედად არის, ნაცვლად იმისა, რომ ვაქცინაციას მიმართოს. ასევე მოქალაქეების ნაწილი პანდემიის დასრულებას ელოდება უბრალოდ და ცდილობს, რომ ამისთვის არ არის საუძლებელი ვაქცინაციის გაკეთება. რა იქნებოდა თქვენი სათქმელი თითოეული მოქალაქისთვის? თქვენ თქვით, რომ აი 700,000 ადამიანია კიდევ საჭირო იმისთვის, რომ გარკვეული გეგმა შესრულდეს, გარკვეულ მიზანს მივაღწიოთ. აი ამ უზარმაზარი რაოდენობის 5700 გარდაცვლილის შორის 98.9% იყო არავაქცინირებული ადამიანი.
98.9% 1.1% იყო ვაქცინირებული. აი ამ ციფრის შემდეგ თუ კიდე ვინმე ეჭვი შეებარება, მუშაობს თუ არა ვაქცინა, არის თუ არა ეფექტური ვაქცინა, ეს არის სწორედ ის 700,000 ადამიანი, რომელიც ბუნებრივ იმუნიტეტს არჩევს. გარკვეულწილად ისეთი არაჯანსაღი ექსპერიმენტია საკუთარ თავზე. მირჩევნია გადავიდა, ნუ კი შეგიძლიათ ეს არჩევანი გააკეთოთ, მაგრამ რამდენად გაგიმართლებთ? თქვენ უნდა ელოდოთ 10 დღე, 14 დღე პერიოდს, გადარჩები თუ არა საავადმყოფოში მოხვედრას, გადარჩები თუ არა რეანიმაციას და გადარჩები თუ არა სიკვდილს. რა თქმა უნდა, ბევრს გაუმართლებს, მაგრამ არ მგონია საქართველოში იყოს ოჯახი, რომლის გვერდზე ანათესავი ან მეგობარი ან თანამშრომელი ინფიცირებული ან გარდაცვლილი არ იყოს. ყველას ჰყავს ესეთი ხალხი, არ გაუმართლებს სამწუხაროდ ყველას, ეს არის ყველაზე ცუდი, რაც შეიძლება მოხდეს ქვეყანაში პანდემიის მიმდინარეობისას. ვიმედოვნოთ, რომ არჩევანი იქნება სწორედ სიცოცხლის და ჯანმრთელობის სასარგებლოდ. დიდი მადლობა ბატონო ივანე ინტერვიუზე თანხმობისთვის და მონაწილეობისთვის. მადლობა.